ეს კიდე სველი ხელსაწმენდი და აი ესეთი რაღაცა. ეგ წყლის გამაცხელებელია? ეს არის წყლის გამაცხელებელი არა. აი ამას ჩადებ შიგ. ხო. ძირითად კვებას. ეს გათბება. ამაში წყალს ასხავთ. ეს არც ერთ შემთხვევაში რომ თავს მოახევთ, წყალს ჩაასხავთ, ამას ჩადებთ შიგ და იმას იზავთ, რა ქვია. დააცდით, პატარაზე ღიას დატოვებთ, ეს კარბიტივით რაღაცა ყრია, ცხელდება და საჭმელს აცხელებს. მოკლედ და ესეც წყლის ასაწონი რაღაცა რა. ანუ ამაში ეგრე წყალი ჩაასხათ, გაიგოთ რა. რამდენი მილიმეტრია. აქ ამერიკული ოზებით არის რა, 12 ოზი, 8 ოზი და 6 ოზი. ოზი არის, ნუ გრამების მაგათ ეგენი ხმარობენ ოზს, აი ესეთი რაღაცა. ნუ ეს მერე შეგიძლიათ რაღაცაში გამოიღოთ. ეხლა ნახეთ. დადე უკან, დადე. კოვზი არ მოყვა? არა. ჰა? არა. კოვზი არ მოყვა. არა, მაინცა კაცო. ეგ პირველად ვნახე რომ ამერიკულ იმაში რა ქვია. მაგრამ ძირითადად ისეთ რაღაცეებია რომ არა, მე კი მაქვს კოვზი.